მოგესალმებით, ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამცნობენ და მეტელი წამყვანი მიხეილ ცაგარელი ჩვენ დღეს საუბრობთ თქვენთვის საინტერესო ასტროლოგიურ მოვლენებზე, როგორ იქნება კოსმიური სიტუაცია ცისკაბადონზე, რა ტენდენციებია, ამასთან დაკავშირებული სწორედ ამის ირგვლივ ვისაუბრებთ და რასაკვირველია მნიშვნელოვანი დღე გვაქვს ჩვენ დღეს განსაკუთრებით მოგეხსენება დღეს ჩვენ გვაქვს ახალმთვარეობა. ახალმთვარეობა ნიშნავს იმას, რომ ზედა მთვარე მოთავსებულები არიან ერთი იგივე ზოდიაქოს ნიშანში და შესაბამისად გვერდი მყოფებიან ისინი. შესაბამისად აქედან გამომდინარე. ეს ხდება კურო ზოდიაქოს ნიშანში და ზედა მთვარე მოგეხსენებათ, რომ ეს ანტაგონისტი, მოდით ვთქვათ ასე, ანტაგონისტი ზოდიაქოს ნიშნები, უბრალოდ პლანეტარული ტენდენციების მქონე ენერგიების მატარებლები არიან, ორივე მანათობელია და აქვთ აბსოლუტურად განსხვავებული ენერგიები. ამიტომ ისინი ხშირად ურთიერთწინააღმდეგობაში მოდიან ერთი მეორესთან და მით უმეტეს როცა გვერდი ხვდებიან ერთ და იმავე ზოდიაქოს ნიშანში, მათი წინააღმდეგობა აღწევს აპოგეას, რო იტყვიან. და ამიტომ აქ ყოველთვის არის საკმაოდ რთული ახალმთვარეობა, ითვლება ნეგატიური ენერგიების სატანურ დღეთ, მოდით ვთქვათ ასე, და შესაბამისად ითვლება, რომ ახალმთვარეობაზე უმჯობესია, რომ არაფერი ახალი მნიშვნელოვანი არ დავიწყოთ. შეიძლება დავსახოთ, მაგრამ არ დავიწყოთ არავითარ შემთხვევაში. არავითარი კონფლიქტები, არავითარი საქმის გარჩევები, რაც შეიძლება ფრთხილად წინ დახედულად უნდა გამვლოთ ეს პერიოდი, არავითარი სასოფლო სამეურნეო სამუშაო და ასე შემდგომ აქ არ უნდა ჩატარდეს გლეხმა, იწოდა კარგად საქართველოში ოდითგანვე, რომ ესეთ მძიმე ენერგიების დღეს ტრადიციულად მცენარესაც კი ხელი არ უნდა ახლოთ. და ზეემოციურია ადამიანი ესე დროს, ფსიქოემოციური არასტაბილურობა შეიძლება გახდეს არასასურველი პრობლემების კონფლიქტების ერთ-ერთი საწინდარი და სიტყვის მაქსიმალურ ყურადღებას ყოველთვის ამ დღის მიმართ. ამიტომ ვეცადოთ, რომ დღევანდელი დღე შედარებით გუშინდელიც ასევე ნაწილობრივ დღევანდელი ეს ახალმთვარეობის დღეებია, ვეცადოთ რაც შეიძლება მშვიდად წინ დახედულად გამვლოთ და ყოველგვარი საქმეების გარჩევების, კონფლიქტების, ზედმეტი ემოციური გამოვლენებების გარეშე. რათა ვიყოთ უფრო მეტად წარმატებული. ეს პირველი მოვლენა, რომელიც დღევანდელ დღეს უკავშირდება. ახლა მეორე მოვლენა, რომელიც ახალმთვარეობა ჩვენ ასეა თუ ისე თვეში ერთხელ მაინც ხვდები და ყოველთვის გვაქვს მასთან ურთიერთობა და საუბრობთ ხშირად და ვიცნობთ ამ დღეს საკმაოდ კარგად. ახლა მეორე მოვლენა, ეს მოვლენა ხდება საკმაოდ იშვიათად. და დაახლოებით 9 წელიწადში ერთხელ და შესაბამისად ეს არის მნიშვნელოვანი კოსმიური მოვლენა, რომელიც გასტანს 9 თვის განმავლობაში. ანუ რა ხდება ამასთან დაკავშირებით? პირველში ხდება ის, რომ შემოკარგებო შავი მთვარე, მე-9 მოციქული სატანისა, ეგრეთ წოდებული ლილიტი, დღეს შედის თევზების ზოდიაქოში. ტოვებს სწორედ მერწყული ზოდიაქოს, ამიტომ მერწყულები ამოისუნთქავენ, თუმცა გახსოვთ თქვენ პატარა, ასე ვთქვათ, პრობლემები მან შექმნა იმ კუთხით, რომ ნახეთ თქვენ როგორი იყო წვიმის, ასე ვთქვათ, ფაქტორი, ეს უკვე ბოლო დღე ტრადიციულად იცის კუდის მოქნევა იყო ქარი და აგერ ელექტროენერგია გაეთიშა, ჰქონდათ ბევრს კომპიუტერული პროგრამები დაზიანებული და რაღაცა სისტემების მოშლის ტენდენციები. ზოგიერთი მათ შორის ესეთი ადამიანებისაც აქვს რამე კავშირი მერწყულთან და უშუალოდ სულ შეიძლება მერწყული იყო, შეიძლება შავი მთვარე აქ მერწყულში და შემდგომ მათაც გარკვეული ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები ჰქონდათ და ამიტომ ესეთი მოქნევის ტენდენცია იყო ნამდვილად. დღეიდან უკვე ეს დასრულდება მერწყულის ტენდენციების მქონე ადამიანებში და გადავა ეს ყველაფერი უკვე თევზებში. ამიტომ თევზებო, ეხლა ეს არ არის ინფორმაცია, ვისაც თქვენ პანიკაში ჩავარდეთ, შიშებში ჩავარდეთ, დეპრესიაში, არამც და არამც. ეს არის ინფორმაცია იმისთვის, რომ თქვენ ეხლა იცოდეთ რა არის საჭირო იმისთვის, რომ შვიდად გაიაროთ ეს პერიოდი და მთავარი მოთხოვნა კოსმოსიდან რა არის. ეხლა თქვენ ცით 9 თვეში ერთხელ შავი მთვარე გადადის სხვადასხვა ზოდიაქოს ნიშანში. ეხლა 9 თვის მერე ის გადავა ვერძის ზოდიაქოში და უკვე კოსმურ გამოცდებს მოუწყობს ვერძს. ეხლა კოსმური გამოცდები იყო მერწყულისათვის წინა წლის 6 აგვისტოდან, აი სწორედ 5 მაისამდე, ეხლა 2019 წლისა. ეხლა იგი გადადის უკვე თევზების ზოდიაქოში 9 თვით დაახლოებით თებერვლამდე, 2020 წლისა იქნება იგი თევზებში და რა ტენდენციებია მოსაოდნელ ეხლა ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ სკოლისა აღვნიშნოთ ერთი რამ, რომ თევზებს პირველში თევზების ნიშნი დაავადებულებს ამ ადამიანებს, რომელსაც თევზებში რაიმე აქვს, და შეიძლება პლანეტა მერკური, პლანეტა ვენერა, ან დაუშვათ შავი მთვარე და ასე შემდგომ მათაც ეხებათ ეს ინფორმაცია. რა ესაჭიროებათ ეხლა ამ პერიოდში? აუცილებლად ესაჭიროებათ
მაქსიმალური სიმშვიდე წინდახედულობა. მოქმედება პრინციპით შვიდჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი, სიფრთხილე და წინდახედულობა. აუცილებლად ასაჭიროება ინტუიციაზე დაყრდნობით მოქმედება, რაც თავარია მაქსიმალური თავდაჭერა. საკუთარი ფსიქოემოციური მდგომარეობის მიმართ, საკუთარი სიტყვების, მოქმედებების, სხვათა თქვენს მიმართ, დამოკიდებულების მიმართ, ანუ თევზებო, საერთოდ ეს ის თვისებები, რომელიც ყველას სჭირდება. ნებისმიერ დროს არაფერი ახალი აქ მე არ მithქვავს, მაგრამ ამ პერიოდში თევზებს ამ თვის განმავლობაში ეს ყოველივე ჭირდებათ გაორმაგებული სახით და ფორმით. აქ გაორმაგებული ყურადღება საჭირო თქვენის გვარგდასული ფანტაზიების, გვარგდასული სხვების მიმართ თანაგზნობის მიმართ, იმიტომ რომ აქ უკვე ორმაგად გამოიყენებენ სხვები თქვენს თანაგზნობას თქვენ და საწინააღმდეგოთაც შავი მთვარის მოვლენებთან დაკავშირებით. აქ არავითარი ზედმეტი ფიქრები წარსულზე, წარსულის გაშვებულ შანსებზე, პერსპექტივებზე, სიყვარულზე და ათას სხვა რაღაცაზე, როგორც თქვენ იცით ეს ტრადიციულად ეს ყველაფერი, აი ეს ნეგატიური ტენდენციები, რაც შემდგომ ქმნიან დეპრესიულ ელემენტებს თქვენში, მოვაქციოთ მაქსიმალური თვითკონტროლის ქვეშ, როგორც ხელისშემშელ ფაქტორებს, იმიტომ რომ შავი მთვარე სწორედ აი ამ ცდუნებების მეშვეობით ცდილობს, რომ თქვენ ამ თვისებების გამოვლენით აღმოჩნდეთ შემდგომ აგრესიულ ან დეპრესიულ სიტუაციებსა და მდგომარეობებში და ამის სწორედ მის სამსახურში მოგაქციოთ, იმიტომ რომ შავი მთვარე იკვებება სწორედ თქვენი ამ პერიოდში სწორედ ამ ნეგატიური თვისებებით გამოსული ენერგიით. იგი ძლიერდება და მე უკვე გაძლიერებული ეს ყველა იზრუნებს, რომ თქვენც რაც შეიძლება ხშირად იმყოფებოდეთ ამ მდგომარეობაში და ამით სწორედ მოექცეთ მის სამსახურში. ამიტომ ყველა ეს ნეგატიური თვისება ისეთ მაქსიმალურ თვითკონტროლის ქვეშ მოაქციოთ, როგორც ხელისშემშელი ფაქტორები და არავითარი ტყუილები. ან 9 თვის განმავლობაში გასაგებია, რომ თევზებს აქვთ შეადსთი მიდრეკილება ტყუილებისადმი, მაგრამ მაქსიმალურად ესეთ კონტროლის ქვეშ აიყვანოთ ეს თვისება, იმიტომ რომ ესეც ნეგატიური თვისება, რომელიც რას ყველას ზეგავლენას ახდენს ამ შემთხვევაში და შავი მთვარის სამსახურში აქცევს ადამიანს. ეხლა მე ყურადღება გავამახვილე თევზების ზოდიაქოზე გასაგებია. რატომაც, იმიტომ რომ შავი მთვარე ყველაზე ძლიერ ზეგავლენას მოახდენს ამ შემთხვევაში თევზების ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებზე, მაგრამ ეს ინფორმაცია მინდა გითხრათ, რომ ეხება აბსოლუტურად ყველას. ყველა ზოდიაქოს ნიშნებს, რატომ? იმიტომ რომ თევზების ეს ნეგატიური თვისებების გაძლიერება მეტნაკლებად შეეხება სხვა ნიშნებს. ეხლა სხვა საქმე რომ შეიძლება ამას ნაკლებად აყვეს და უშუალოდ ვერძი, ნაკლებად აყვეს კურო, მაგრამ თუ ადამიანს შეიძლება ვერძის ნიშნით არის დაავადებული და ამ დროს ყავს 2 ან 3 პლანეტა ან შავი მთვარე საერთოდ დაავადების მომენტში თევზების ზოდიაქოში, აუცილებლად ეს ყოველივე მისთვისაც აქტუალურია. თუმცა ნებისმიერი რომც არ გქონდეთ არაფერი თევზების ზოდიაქოში და ხართ აბსოლუტურად სხვა, ანუ მაგალითად მშილდოსანი. თქვენს სჭირდებათ ყურადღება, იმიტომ რომ ეს ტენდენციები გახდება ზოგად საკაცობრიო, საერთო. რაც მოიმატებს საზოგადოებაში და ამის მიმართ ყველა სჭირდება ყურადღება, უბრალოდ განსაკუთრებულად თევზების ზოდიაქოს ნიშნე დაავადებულებს. და ესე იგი კონკრეტულად ეხლა რას გამოიწვევს შავი მთვარის გადასვლა დღეიდან 9 თვის განმავლობაში თევზების ზოდიაქოში. ნუ პირველ რიგში მოდით დავუშვით, რომ ლტოლვა საზოგადოებაში ეს მსოფლიო მასშტაბით არის. მარტო საქართველოზე არ არის საუბარი. სოკველი უბრალოდ საქართველოს შეიძლება უფრო მეტად გაღვივდეს, იმიტომ რომ ეკონომიკურად რთულ და ცოტა დუხჩერ ქვეყნებში ეს ტენდენციები ნეგატიური უფრო ადვილად ღვივდებიან და ვლინდებიან. თუმცა მსოფლიო დონეზე ეს იქნება ყველგან შესამჩნევი რა. განსაკუთრებული ლტოლვა ალკოჰოლის სასმელების ნარკოტიკული ნაერთებისადმი. რაც გააღვივებს მეტად ლოთობას, რაც გააღვივებს ნარკომანულ პრობლემებს, ამიტომ იგივე სამთავრობო სტრუქტურებს სჭირდებათ განსაკუთრებული ყურადღება, იმიტომ რომ აქ იყო ეს საკითხი გახსოვთ ჩვენ არც დიდი ხნის წინ. ნარკოტიკებთან დაკავშირებული საკითხები და მე ახლა ყოველ შემთხვევაში ვთხოვ ჩვენ მთავრობას, რომ 9 თვის განმავლობაში ეს თემა ან დააკონსერვონ, ან საერთოდ უარყო მთლიანად, იმიტომ რომ ისე რაც იქნება სერიოზული გაღვივება ამ პროცესებისა და თავისთავად ძალიან დიდი რაოდენობა ჩვენს ახალგაზრდა თაობისა ჩართვება ამ სფეროში ძალა უნებურად, იმიტომ რომ შავი მთვარის ზეგავლენის შედეგად ბევრი მათგანი ვერ გაუძლებს ამ სტუნებებს. და აქედან გამომდინარე კონტროლი ესაჭიროება შესაბამის სამსახურებს, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. და კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც ითხოვს ყურადღებას, ეს არის მიდრეკილება ფსიქოტროპული პრეპარატებისადმი. რატო? იმიტომ რომ რადგან თევზების მთავარი სუსტი წერტილი ეს არის ვთქვათ ასე ნერვული სისტემა ტერფებთან ერთად, შესაბამისად უკვე აქ მოიმატებს ამასთან დაკავშირებული ისეთ ტენდენციები, როგორც არის მაგალითად ფსიქიური აშლილობა. ამიტომ ხა ნევროზი თითქმის ყველას აქვს. ჩვენს საზოგადოებაში ნევროზული არის ალბათ ყოველი მეორე.
დაკინა გამომდინარე ნევროზზე საუბარი არ არის. აქ საუბარი უფრო სერიოზულ ფორმებზე, ნევროზის ზედა ოქტავაზე, ანუ უკვე ფსიქიურ აშლილობაზე, რომლის ველობისას დასკვნა ბევრ ადამიანს მოუნდება, ან საჭირო იქნება სწორედ ფსიქოტროპული პრეპარატების გამოყენება. აი მე კიდევ ერთხელ მინდა უთხრა მათ შორის ფსიქიატრებს, თხოვო, ესე იგი ექიმებს, რომ მაქსიმალურად თავი შეიკავონ უახლოესი 9 თვის განმავლობაში ფსიქოტროპული პრეპარატების დანიშნისაგან, იმიტომ რომ მე მისაუბრეა ფსიქიატრებთან და სხვა შორის აი ზოგიერთ მათგან განჭკვი ამ ფსიქიატრს უთქვავს ჩემთვის, რომ არ ვიცი რა ხდება, მაგრამ გძნობ, რომ ზოგჯერ ის სწავლები, რომელსაც უნიშნავ ფსიქოტროპულს, უკუ რეაქციას გვაძლევს. და ვერ ხვდები რა შეა საქმე და მე მაშინ უხსნედი სხვა შორის, რომ ეს არის სწორედ ის პერიოდი, როდესაც მთვარე გადის 2.5 დღის განმავლობაში თევზების ზოდიაქოს. აქ ფსიქოტროპული პრეპარატების მიღება ზუსტად უკუ რეაქციას მოგცემს. ამიტომ რადგან ახლა მთვარე 9 თვით გადადის თევზების ზოდიაქოში, გასაგები ხდება მე მგონი თქვენთვის, რომ ფსიქოტროპული პრეპარატების დანიშნა აქ უნდა მოხდეს უკიდურესი აუცილებლობის შემთხვევაში. სხვანაირად შეიძლება მათ მოგცენ უკუ რეაქციები, თქვენ ვერ მიხვდებით რა შეა საქმე და ამას მოყვება სხვა პრობლემები. ამიტომ ეცადოთ რაიმე სხვა ფორმის დაუშვათ პრეპარატები გამოვიყენოთ, ან იქნებ გადავიდეთ ფიტოთერაპიაზე, ან გადავიდეთ ჰომეოპათიაზე, ან სხვა არატრადიციულ ფორმებზე 9 თვე მაინც, სანამ მთვარე გადავა შემდგომ ვერტის ზოდიაქოში. იქამდე მაინც იქნებ აი ესეთი ბუნებრივი მეთოდებით უმკურნალოთ ამ შემთხვევაში ფსიქიურ აშლილობას პაციენტებისა, იმიტომ რომ ეს ტენდენციები მოიმატებენ და ამ დროს ფსიქოტროპული პრეპარატის მიღება შეიძლება კიდევ უფრო უარესი შედეგის მომტანი გახდეს და საბოლოოდ ამას შეიძლება პაციენტი მიიყვანოს სუიციდამდე. სუიციდების ალბათობაც მოიმატებს. ამიტომ შესაბამისი ორგანოები უნდა იყვნენ მზად. არ ნიშნავს, რომ ეს გინდა თუ არა ყველაფერი უნდა მოხდეს და გინდა თუ არა უცებად საქართველოს და შემდგომ, მაგრამ ეს მსოფლიო მასშტაბის დონის მოვლენაა, ამიტომ ვაქცევ ამას განსაკუთრებულ ყურადღებას და უთმობ ამ დროს, იმიტომ რომ ეს მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანია, აი ამ ტენდენციებს გააღვივებს და გააღვივებს ვიმეორებ არა მარტო თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებში, მათში განსაკუთრებულად ნებისმიერ სხვა ზოდიაქოს შეიძლება გაუჩნდეს მეტი მიდრეკილება. იგივე დავუშვათ თუნდაც ალკოჰოლის სასმელებისადმი, ნარკოტიკული ნაერთებისადმი, ყვილებისადმი თუ გნებავთ, შიდა შიშები მოემატებენ ადამიანებში იგივე ფსიქიური აშლილობის ფონზე. ანუ მე ახლა მინდა არ შეგაშინოთ, რასაკვირველია ეს არის პრინციპი, ვინც გაფრთხილებულია, შეარაღებულია და არა შიშის ფაქტორი. ამიტომ მე მაქსიმალურად ყურადღებას ვაქცევ აი ამ პრევენციულ ზომებს, რომ მეც აქ უნდა მივიღოთ და მაქსიმალურად შევინარჩუნოთ სიმშვიდე. რაც მეტი გვექნება კონტაქტი ბუნებასთან, რაც მეტი კონტაქტი გვექნება დაუშვათ იგივე იოგა სისტემის ვარჯიშებთან, მით უფრო დავამშვიდებთ ნერვულ სისტემას, მით უფრო ადვილად ეს თევზების ნიშანს განსაკუთრებით ეხება, გაივლით ან მათთვის რთულ 9 თვიან კოსმიური გამოცდის პერიოდს. ეხლა გავითვალისწინოთ, რადგან თევზები განეკუთვნება წყლის სტიქიას და შემთვარე გადადის ამ სტიქიაში, ამიტომ მოიმატებენ და შესაბამის სამსახურებს აუცილებლად ესაჭიროება შესაბამისი ყურადღება, მოიმატებენ სხვადასხვა სახის წყალდიდობები, მეწყერული პროცესები, შეიძლება წვიმის ნალექების სახითაც კი შეგვაწუხოთ ნალექებმა უახლოესი 9 თვის განმავლობაში. ამის გარდა მეტად ყურადღებით ვიყოთ, იმიტომ რომ მალე გაიხსნება უკვე სეზონი ზღვის, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ წყლის სტიქიას განეკუთვნება ზღვა და აი აქ აბობუქრებული ზღვის დაკიდან გამომდინარე, ნახეთ რა მომენტია როგორ ეწყობას ზაფხულია, უყარს ხალხს კეიფი, დროს ტარება და შემდგომ გასაგები ალკოჰოლ სასმელებთან კონტაქტი მატულობს. უკვე ნასვამ მდგომარეობაში ბევრ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში ვაშკად სურველი უჩნდება, რომ ზღვა გადალახოს და ზღვას მოერიოს. აბობუქრებული ზღვა რასკვლელებას ამის საშუალებას არ მისცემს. ამიტომ სხვადასხვა სახის ესეთი უბედური შემთხვევების, წყალზე უბედური შემთხვევების ტენდენციები მოიმატებს მსოფლიო მასშტაბით. და ამიტომ ვიყოთ მაქსიმალურად ყურადღებით. მე კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ საქართველოს ნაკლებად, კიდევ ყველაზე ნაკლებად შეეხება ეს, რომ მეტი პრობლემები იქნება კიდევ სხვა ქვეყნებში, ჩვენზე უფრო უარეს და გაჭირვებულ ქვეყნებში. საქართველოში ეს კიდე ასე არ იქნება თვალშისაცემი, მაგრამ ის რომ სხვა წლებთან შედარებით კი ეს ტენდენციები მოიმატებენ, ამას ჩვენ აუცილებლად ვიგრძნობთ. ამიტომ ეს ყოველივე ეთხოვს ყურადღებას, ახლა მოგეხსენებათ, რომ თევზები მართავს ასევე რელიგიურ სფეროს. სწორედ ქრისტიანული რელიგია თევზების ზოდიაქოს განეკუთვნება, ისევე როგორც ისლამი და იუდაიზმი. ამიტომ ამ სამ რელიგიაში მოსალოდნელია სხვადასხვა სახის მეტმა პრობლემებმა, შიდა ომებმა იჩინონ თავი, გარკვეულმა დაბეზღებებმა და ასე შემდგომ. ამიტომ რელიგიურმა სიტუაციამ შეიძლება ეჩინოს თავი და ძალიან, ასე ვთქვათ,
ცოტა დამძიმდეს სოფლიო მასშტაბით გულისხმობ ამას, მათ შორის იგივე ისლამური ტერორიზმის ფაქტორები, მეტად მოიმატებს ფანატიზმის ფაქტორები, აი ამ რელიგიებში კიდევ უფრო მეტად გაზლიერდებიან, ამას შეიძლება მეტი დაპირისპირება გამოიწვიოს და აუცილებლად იქნება გარკვეული პრობლემები პოეზიის, ლიტერატურის ხელოვნების ფართო სპექტრში. ესე იგი, ჩემო კარგებო, იყავით მაქსიმალურად ყურადღებით, ხელოვანო ადამიანებო, ეცადეთ აქ ნუაყვებით ჭორებს, ინტრიგებს, ნუაყვებით რაღაც ერთმანეთს საწინააღმდეგო ბრძოლებს, კულისებს მიღმა, მით უმეტეს აქ განსაკუთრებით იქნება ეს კულისებს მიღმა ერთ-ერთის საწინააღმდეგო მოქმედებები, დაბეზღებები და შემდგომ აი ეს ტენდენცია მოდის კოსმოსიდან და იცოდეთ რომ როგორც კი თქვენ ამ სფეროში და ამ კომპანიაში ჩაერთვებით, მომენტალურად ვარდებით შემთვარე სამსახურში. და ფაქტობრივად იბინძურებთ სასტიკად თქვენს სულს, რაც შემდგომი თქვენი უსიამოვნების სერიოზული საწინდარი ხდება. ამიტომ ყოველივე ამისგან იყავით რაც შეიძლება შორს, იმიტომ რომ ეს არის შეასო გინდა თუ არა ყველა თქვენთაგანი აღმოჩნდება ამ სფეროში და ჩართული და შემდგომ არა, მაგრამ ტენდენციები გაძლიერდებიან. ამიტომ თავიდანვე ვიყოთ ყურადღებით. ჩვენ კიდევ ერთხელ მეორე მოგვქონდეთ პრინციპით 7 ჯერ გაზომა, ერთხელ გაჭირებთ თხილა და წინ დახედუათ. ეხლა მე რო ეს არ გამევთხილებინ, არ ვთარ შეიძლება, იმიტომ რომ მოვლენა ძალიან სერიოზულია. 9 თვიანია, თან საკმაოდ ხანგრძლივია და თანდათან რაც უფრო მეტი დრო გავა, მით უფრო მეტად ეს ტენდენციები გამოვლინდებიან. განსაკუთრებული პიკი ამ ტენდენციების ამ წელს მოსალოდნელია ივლისში ეს 2 თვე განსაკუთრებით რთული იქნება უკვე და პირველ ეს ტენდენციებს ეს ნეგატიურ მერცხლებს გამოავლენს ამ კუთხით. ეს სხვა შეეხება პოლიტიკის სფეროშიც იქნება ასეთ დაძაბულობა ამასთან დაკავშირებული მინდა გითხრათ. და აქვე მოდით ამუშოთ რომ აქ ჩვენ გვაქვს კიდევ ივნის-ივლისში მზის დამთვალის დაბნელებები, რაც გაამძაფრებს კიდევ ამ ნეგატიურ ტენდენციებს და შემდგომ უკვე სექტემბერ-ოქტომბერის პირველ ნახევარში. აი აქ ამ პერიოდებში განსაკუთრებული ძალით შეიძლება ამ ნეგატიურმა ტენდენციებმა ეჩინონ თავი. თუმცა რასაკვირველია 9 თვის განმავლობაში უნდა ვიყოთ ყურადღებით ამ ყველა ნეგატიური მოვლენების მიმართ, რომელთა ალბათობა რადიკალურად მოიმატებს მეორებ უკვე დღეიდან. ეს არ ნიშნავს კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსწრო, გინდა თუ არა ეს ყოველივე შეგეხება თითოეულ თქვენთაგანს არა, რასაკვირველია არა, მაგრამ რა საერთო ეს ტენდენციები სოფლიო მასშტაბითაც და არ მარტო საქართველოში მოიმატებენ. ამიტომ სიფრთხილე ყურადღება თითოეულ ჩვენთაგანის მხრიდან ყოველივე ამ მოვლენებისადმი უნდა იყოს უკვე ორმაგი. ამას მეაქცევთ ყურადღება. და მაქსიმალურად მოერიდეთ ყველა სახის ჰიპნოზურ მოქმედებებს, ამ სფეროში ჩართვას და სპირიტიზმს. სპირიტიზმი მოიხსენებათ თეფშთან დაკავშირებული სულების გამოძახებაა. არავითარ შემთხვევაში აი ამ მოვლენებმა ჰიპნოზთან დაკავშირებით 9 თვის განმავლობაში და სპირიტიზმის მოვლენებმა შეიძლება სერიოზული ფსიქიკური აშლილობები გამოიწვიოს ადამიანებში და სერიოზული შიშები. ამიტომ აი ამ სფეროებისგან ამ 9 თვის განმავლობაში ვიყოთ რაც შეიძლება შორს. Toro აქ ეს ყოველივე ეთქოს განსაკუთრებულ სიფრთხილეს. ეს ზოგადი ინფორმაცია, რომელიც მე მინდოდა მომეწოდები, ნაირად ვთვლი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა შემთხვარის გადასვლა თევზების ზოდიაქოში, იმიტომ რომ ამაზე ყოველთვის ვერ ვილაპარაკებთ, ახლა დრო შეგახსენებთ, მაგრამ ბევრს ვერ ვილაპარაკებთ და ამიტომ ეს ძირითადი ინფორმაციები ამასთან დაკავშირებული აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და ვიყოთ ამ ხრივ მეტად ყურადღებით და ფრთხილად და კიდევ ერთი ტენდენცია ამ შემთხვევასთან დაკავშირებით შემთხვევი ასევე ხელშეუწყობს 9 თვის განმავლობაში მეგობრულ ღალატს. მეგობრული ღალატის ტენდენცია აქამდეც იყო ბოლო 9 თვის განმავლობაში, იმიტომ რომ მეგობრულ ზონას მართავს მერწყული და თევზები. აი შემთხვევი გადიოდა მერწყულს 9 თვის განმავლობაში, ახლა ისევ 9 თვე იქნება თევზებში, ამიტომ ეს მეგობრული ღალატის ტენდენცია ამ ფაქტობრივად 18 თვის განმავლობაში იქნება მთლიანად აქტუალური. მაგრამ რაც შეეხება უახლოესი 9 თვის განმავლობაში კიდევ ერთ ნეგატიურ ტენდენციებს, რომელიც ყველასგან ითხოვს ყურადღებას და განსაკუთრებით მათ შორის ხელმძღვანელი პირებისაგან, ეხლა რასთან არის ეს დაკავშირებული? აქ ცდუნება ერთ-ერთი შემთხვევისა, რომელიც მან შეიძლება აქ ადამიანს მოუწყოს, უკავშირდება კანონების დარღვევას და არ შესრულებას. აი კანონების დარღვევა ამ შემთხვევაში მომენტალურად დასრულდება დაპატიმრებით. ანუ იზოლაციით. იზოლაცია ჩვენ გვაქვს ორი სახის ამ შემთხვევაში უბრალოდ შემთხვევი თევზებშია. ერთი არის ფსიქიატრიული, ეს ფსიქიური აშლილობის და სუიციდის მცდელობის შემთხვევაში და მეორე ეს არის ან შეიძლება იყოს ნარკოტიკული ვითარების შემთხვევაში, ან შეიძლება იყოს მეორე ეს არის უკვე როცა კანონებს არღვევთ და ხდებით უკვე საპატიმროში. აი ამასაც მე აქცევთ ყურადღება, რომ კანონების დარღვევის ტენდენცია, ანუ ეს რის გამო ხდება ეს ცალკე თემა, მაგრამ ეს ტენდენცია მოიმატებს და შეიძლება შემდგომ საპატიმროთი დასრულდეს. აი ეს ყველაფერი მინდა რომ ყველას კარგად ახსოვდეთ. ეს ნეგატიური ტენდენციები, რომელთა მიმართ თვით კონტროლი უნდა იყოს აუცილებელი აი მოვლენასთან დაკავშირებული.
ეს ესე იგი მოკლე ინფორმაცია ამასთან დაკავშირებული. ეხლა მოდით აღვნიშნოთ მთლიანად თუ რა ტენდენციები ჩვენ გვაქვს მაისში, იმიტომ რომ მაისზე ჩვენ არ გვისაუბრია და უკვე დაიწყო მაისის თვე და რასთან იქნება დაკავშირებული, როგორ იქნება საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი მაისის თვეში. ყველასთვის, მოდით ასე ვთქვათ, რადგან მაისი ძირითადად განეკუთვნება კურო ზოდიაქოს და მხოლოდ 21 რიცხვის შემდგომ შემოდის უკვე ტყუპების ზოდიაქო, მოდით ავშვათ, რომ ყველაზე მეტ აქტუალურობას ამ პერიოდში შეიძენს მაინც მატერიალური სახსრების მართვის უნარი ადამიანებში. შესაძლოა შეიქმნას არაერთი არასტაბილური დაძაბული სიტუაცია, რომელიც დაუკავშირდება სწორედ ფინანსურ, ეკონომიკურ და საზოგადოებრივ პოლიტიკურ ურთიერთობებს. ასე მოდით ავშვათ, რომ 8 მაისამდე პერიოდში აი ახლა ესე იგი შემდეგ კვირის აი პირველ ნახევარში თითქმის საფრთხე შეიძლება დაემუქროს ზოგიერთ კორპორაციასა და ფინანსურ ორგანიზაციას. შესაძლოა სირთულეები შეიქმნას როგორც შიდა, ისე საერთაშორისო ბირჟებსა და ბაზრებზე. ბიზნესმენებსა და ეკონომისტებს მოუწევთ დროები დაიოკონ ამბიციები და გადახედონ თავიანთ გეგმებს. ამავე პერიოდში გარკვეული მღელვარება ექნება საერთაშორისო ეკონომიკაში, რადგან გამოჩნდება თუ რამდენად მყარი, სტაბილური და მოქნილი ამა თუ იმ ქვეყნის ეკონომიკა და რამდენად პროფესიონალი ამ ქვეყნების მთავრობა, რამდენად შეესწრებთ უნარი გამოავლინოთ პრიორიტეტები და სწორად არჩევენ სამომავლო განვითარების გზები. ეს რაც უკვე ჩემს მთავრობასაც ეხება. ამასთან ერთად დღეს ანუ 5 მაისს ახალმთვარეობა გამოიწვევს ენერგიის შესუსტებას, გაღიზიანებას, სხვების სისუსტეების მიმართ მოუთმენლობის გამოვლენას, აზროვნების უნარის დაქვეითებას, ამიტომ ამ პერიოდში გაუმართლებელია მნიშვნელოვანი შეხვედრების გამართვა, ხელშეკრულებების დადება, მოგზაურობა, ურთიერთობების სასტუმრო შედეგს ვერ გამოიღებენ. სწრაფი შედეგების მიღების სურვილმა კი შესაძლოა განაპირობოს სულ სწრაფი გადაწყვეტილებების მიღება, გაუაზრებელი განცხადებების გაკეთება, მნიშვნელოვანი შეცდომების დაშვება. გარდა ამისა, ამ პერიოდში დიდია ფაქტების გაზვიადების, წესიერი ადამიანების დისკრედიტაციის ალბათობაც. ეს ყოველივე 8 რიცხვამდე განსაკუთრებით აქტუალურია. და მოდით ავშვათ, რომ 8 რიცხვის შემდგომ სიტუაცია ნელ-ნელა დაიწყებს შეცვლას უკეთესობისკენ. მართალია უფრო მეტად ეს თვალშისაცემი გახდება უკვე 11 მაისის შემდგომ, მაგრამ რეალურად 8 მაისიდან დაიწყება ასე ვთქვათ ამყინულის დაძვრა. და ეს პერიოდი 21 მაისამდე გასტანს, აქ დედამიწის ბიოსფერო უკვე მეტად პოზიტიურ ენერგოველში გადავა და დადებითი ენერგიების გავლენის ქვეშ მოექცევა, რომ შედეგად უკვე ამ პერიოდში ადვილი იქნება წარმოქმნილ პრობლემებში მეტად გარკვევა, რთული სიტუაციებიდან გამოსვლის გზების მეტად პოვნა. განსაკუთრებით მომგებიანი ეს პერიოდი აღმოჩნდება შრომის მოყვარე დინჯი ადამიანებისთვის, ვისაც შეუძლია ყველაფრის დაგეგმა და გეგმა ზომიერად მოქმედება. წარმატების მომტანი აღმოჩნდება ფინანსური ოპერაციების ჩატარება, ხანგრძლივ პროექტებში ინვესტირება, შენებლობა, სასარგებლო წიაღისეულის დამუშავება, მზის სასიკეთო ასპექტების სატურნის პლანეტასთან და აღმოვალ კარმულ კვანძთან გააძლიერებენ აქ ახალი იდეების ხორცშესხმის სურვილს ადამიანებში. ძალიან ბევრ ადამიანს გაუღიმებს იღბალი მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით და ეს დაეხმარება საკუთარი მდგომარეობის გამყარებაში, მაგრამ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ პლანეტა ვენერას არასასიკეთო ურთიერთობები ასპექტები იმავე პლანეტას სატურნთან და აღმოვალ კვანძთან ქმნიან რაიმე საკითხებზე, განსაკუთრებით კი შემოსავლების გაზდაზე და გამდიდრებაზე, თქვათ, განსაკუთრებული ყურადღების გადატანის საშიშროებას, რაც გააძლიერებს ეგოიზმს, სიხარბეს ადამიანებში, სხვათა ხარჯზე მოგების მიღების სურვილს, ილუზიებსა და დაუკმაყოფილებლობის შეგრძნებას. ეს კი თავის მხრივ შეიძლება გახდეს სერიოზული კონფლიქტების საბაბი. ამიტომ ამ პერიოდში მნიშვნელოვანია ყველაფერში დაცული იყოს ზომიერება, განსაკუთრებით აი ფინანსური მიდრეკილებების კუთხით. ეს ყველა ზოდიაქოს ნიშანს ეხება აბსოლუტურად. კი პერიოდი კარგია, ვიმეორებ 8 რიცხვის შემდგომ 21 მაისის ჩათვლით, მაგრამ აი ის მაცდუნებელი აქ წყალქვეშა დინება უკავშირდება სწორედ აი ამ ტენდენციას პლანეტა ვენერას, რომელიც ჩვენ ახლა აღვნიშნეთ. 21 მაისს მზე დატოვებს კურო ზოდიაქოს და გადაინაცვლებს ტყუპების ზოდიაქოში და გააქტიურებს ამით ჰაერის სტიქიის ენერგიებს. ამიტომ გაჩნდება აქ უფრო მეტად კომუნიკაციის, საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურობის, ურთიერთობების, ახალი ინფორმაციის მიღების სურვილი, დაიწყებს ჩამოყალიბებას ახალი საქმიანი მეგობრული კავშირი, მოიმატებს სამოგზაურო წამსვლელთა და ტურისტთა რიცხვი. აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ 24 მაისიდან ურთიერთობებს მეტად სპონტანური, უსისტემო ხასიათი ექნება. გეგმები და პირობები მდინარე მოვლენებიდან გამომდინარე მუდმივად შეიცვლები არის გამოც ყველაფრის სრულად გააზრებისთვის ძალიან ცოტა დრო დარჩება ადამიანებს. ეს ზოგადი ტენდენციებია მაისის თვის, ანუ ახლა როგორც რეზუმის სახით ჩვენ უკვე შეგვიძლია გავაკეთოთ გარკვეული დასკვნა იმისა, რომ
მოდით ესე ვთქვათ, ესე იგი ყველაზე ჯერჯერობით რთული პერიოდი გრძელდება ყოველ შემთხვევაში, აი 8 მაისამდე ან 8 მაისის ჩათვლით შეიძლება ესე ვთქვათ. ანუ კვირის პირველი ნახევარი შედარებით რთულია. და ამიტომ დედამიწა ჯერ კიდევ უარყოფით ენერგოველშია, ეს გვექმნის ცოტა მეტ სირთულეებს, პრობლემებს, სხვადასხვა სახით, ამიტომ მეტი ყურადღება ცოტა ჯანმრთელობას, მეტი ყურადღება მოქმედებებს, წინ და წინ იმოქმედად პრინციპით შეჯერ გაზომ ერთხელ გაჭერით, თხილა წინ და ხედულად იმოქმედად. აი უკვე 8 რიცხვის შემდგომ სიტუაცია დაიწყებს თანდათან გაუმჯობესებას და ეს გასტანს 21 მაისის მინიმუმ ასე ვთქვათ პერიოდამდე და აქ ეცადეთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმეები დაგეგმოთ, ყველაზე მნიშვნელოვანი კონტაქტები, შეხვედრები, მოგზაურობები და შემდგომ აი საუკეთესო პერიოდი მაისში არის სწორედ ეს 8 რიცხვის შემდგომ 21 მაისის ჩათვლით. თუმცა აქაც თუნება ამ პერიოდისა თქვენ იცით უკავშირდება რას ზედმეტ ლტოლვას ფულისადმი რაც შეიძლება სიხარბეში ან ზედმეტ ეგოიზმში გადავიდეს და ეს შეიძლება გახდეს შემდგომ გარკვეული დაძაბულობის ფაქტორი მათ შორის პარტნიორულ ურთიერთობებში. ამიტომ ეს ტენდენცია ცოტა ვაკონტროლოთ. უკვე შემდგომ 21 რიცხვის შემდგომ თანდათან და არაუცებ და ეს უბრალოდ 24 რიცხვიდან გამოვლინდება, სიტუაცია ნელ-ნელა დაიწყებს ისევ გართულებას, იმიტომ დედამიწა ნელ-ნელა დაიწყებს ისევ შესვლას უარყოფით ენერგოველში და აქედან დაიწყება ეგრეთ წოდებული საკმაოდ ძლიერი ზაფხულის ქარიშხლის პერიოდი, როგორც ჩვენ ამას უწოდებთ. ფიგურალურად, ანუ შემოდის ივნისის ენერგია და ივლისის. ივნისი და ივლისი ალბათ წელს ყველაზე მძიმე თვეები იქნებიან, იმიტომ რომ მეორე პაკ მათ შორის არ მარტო დედამიწა სასტიკად უარყოფით ენერგოველში ამ დროს ამას შეიძლება გამოიწვიოს ეკოლოგიური და ყველა სხვა სახის კატაკლიზმები, არამედ აქ ჩვენ გვაქვს მზის და მთვარის დაბნელებები, რომელმაც შეიძლება რადიკალურად არიან სიტუაცია და გააძლიერონ ნეგატიური ენერგიების გამოვლენის ტენდენცია თითოეულ ადამიანში, მოემატებს კონფლიქტები ტრავმების, ავარიების, სხვა სახის უსიამოვნებების ტენდენციები სხვადასხვა დონეზე. ამიტომ მისთვის რომ ის მშვიდად გავიაროთ შედარებით ეს რთული პერიოდი საჭიროა ახლა ამ ზონის ამ პერიოდის 8-ის შემდგომ უკვე 21-ის ჩათვლით აქტიურად გავლა რაღაც შეიძლება მშვენი საქმის დაწყება, მშვენი კონტაქტების დამყარება და ასე შემდგომ. ეს ყოველდღე მშვენია რომ გავითვალისწინოთ რა ტენდენციებია უკვე მაისის თვეში. ეხლა რაც შეეხება უკვე ჩვენ მივადექით ზოდიაქოს ნიშნებს, როგორ იქნება შემდეგი კვირა, ანუ 6-12 მაისის შვალედი. ზოდიაქოს ნიშანთათვის, ყველას უნდა ახსოვდეს, რომ 8 მაისის ჩათვლით, ესე იგი პირველი ნახევარი კვირისა შედარებით რთულია, ეს ყველა ნიშანს ეხება, 8 მაისის შემდგომ სიტუაცია უმჯობესდება და უფრო მეტად სასკეთოა. აი დავიწყოთ ვერძი ზოდიაქოს ნიშნით, პირველში მოდით დავუშვათ, რომ პირველი ნახევარი რასაკვირველია რთულია, იმიტომ რომ აქ ნეგატიური პლანეტარული ზეგავლენა ხელს უწყობს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პროვოცირება, სხვადასხვა პროვოკაციების და პრობლემების და კონფლიქტების და როგორც სახში, ასევე სამსახურში. შეიძლება ჯანმრთელობასთან დაკავშირებულმა პრობლემებიც იჩინონ თავი და ამიტომ აქ არავითარი სარისკო მოქმედებები, არავითარი სულსწრაფობა არ გამოავლინოთ, დაიოკეთ თქვენში მაქსიმალურად ეგოიზმი და დაიოკეთ ზედმეტი ემოციების და აგრესიის გამოვლენის ტენდენცია, რაც შეიძლება გახდეს შემდგომ სერიოზული უსიამოვნების ფაქტორი. უკვე 8 რიცხვის შემდგომ მეტი სასიკეთო ტენდენციები გამოვლინდება, აქ უკვე მეტად ხელი შეეწყობა თქვენს კარიერულ განვითარებას, უფრო მეტად შეძლებ ფინანსური პოზიციების გაუმჯობესებას და გამაგრებას. ეს ის პერიოდი, როდესაც უკვე თქვენ ჩაუდგებით საინტერესო პერსპექტიული პროექტების ხორცშესხმას. აქ თქვათ გონიერი სარისკო მოქმედება თქვენი მხრიდან ხელს შეუწყობს კონკურენტულ ბრძოლაში წარმატების მიღწევას. ამავდროულად თქვენ შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგანი აღმოჩნდეს რომანტიკული თავგადასავლების წინაშე, სასკوارლო ურთიერთობებისა და შეიძლება ახალი კონტაქტების დასამყარებლად და ფინანსური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად უკვე საკმაოდ კარგი პერიოდია კვირის მეორე ნახევარი. რაც შეეხება ახლა კუროს ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, რათა აქ ავრჩიოთ პირველში მიხვდეთ იმისა, რომ ზე ხა გადის კუროს ზოდიაქოს ნიშანს და ენერგოტონუსი კუროსი მაღალი, ამიტომ ეს ნიშანი საკმაოდ აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, შარმიანია კი ბატონო, მაგრამ 8 რიცხვამდე აქ მაინც დაძაბული ასპექტებია. მარსის საპლანეტებთან, მერკურისთან, ნეპტუნთან სითხოს ცოტა მეტ ყურადღებას, ამიტომ კონფლიქტების ტენდენცია, მათ შორის ფინანსური ნიადაგზე შეიძლება აქ არაფრისგან წარმოიქმნას უცებ. ფინანსურმა დანაკარგებმა შეიძლება იჩინონ თავი, ეს ხალხუშადინებები კურორებმა უნდა უცებად აკონტროლონ, როგორც ხელშემშელი ფაქტორები. აი უკვე 8 მაისის შემდგომ აქ უკვე თქვენ აშკარად იგრძნობთ, რომ სასკეთო ტენდენციები მოიმატებენ თქვენ ცხოვრებაში. აქ
შესაძლებელი იქნება უკვე ხელმძღვანელთა მხრიდან კეთილგანწყობის დაბევება, სპონსორების პოვნა თქვენი იდეების პროექტების რეალიზაციისათვის. აქ შეიძლება იპოვოთ ძალიან კარგი, სანდო, ერთგული საქმიანი პარტნიორები, ძალიან კარგი პერიოდი იწყება აქედან უკვე საბანკო ოპერაციებისათვის, ინვესტიციებისათვის, მათ შორის ხანგრძლივ პროექტებში შეგიძლიათ ინვესტიციების ჩადება. ძალიან კარგი პერიოდია პირადი ურთიერთობებისა და რომანტიკული კავშირებისათვის. ამიტომ აქ როგორც ფინანსური კუთხით, ასე პროფესიონალური კუთხით შესაძლებლობებისაც კეთო რადიკალურად მოემატებენ. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, მეტად ხილად უნდა ვიყოთ განსაკუთრებით კვირის პირველ ნახევარში, თუმცა მთლიანობაში ეს კვირას ითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, ახლა გაქვთ დაავადების წინა საკმაოდ რთული ზონა და პერიოდი, რომლის შეფერილობის ერგოტონუსი თქვენი მცირდება. ამიტომ შეიძლება ადვილად გაცივდეთ, ადვილად გადაიღალოთ, ემოციურად იყოთ მეტად არასტაბილური და რაღაც შინაგანი დისკომფორტის ელემენტები დაგეუფლოთ განსაკუთრებით მეორე კვირის პირველ ნახევარში 8 მაისის ჩათვლით, მერეც ეს ტენდენციები მოსაუბრებელი ოცდა ნაკლებად. ამიტომ მთლიანობაში ეს ეს კვირა ითხოვს ცოტა მეტ სიფრთხილეს, მაგრამ განსაკუთრებით პირველ ნახევარში. აქ მოდით ავუშვათ, რომ ის პერიოდია, როდესაც გარკვეულმა სირთულეებმა და პრობლემებმა შეიძლება ეჩინონ თავი მათ შორის ურთიერთობებში, ძალიან ფრთხილად მიუდექით ფინანსურ ხარჯს, იმიტომ რომ აქ შეიძლება ისეთი მოულოდნელი ხარჯის წინაშე დადგეთ, რომ ამას შეიძლება სერიოზული ფინანსური პრობლემები შექმნას. გახსოვდეთ, რომ თქვენს უკან ინტრიგების, ჭორების ფაქტორები მოიმატებენ, კონკურენტული ბრძოლაც გაძლიერდება. სხვადასხვა სახის კონფლიქტების დაპირისპირების ტენდენციები მოიმატებენ, ფაული მტრეები, მოშორნეები თქვენ საწინააღმდეგოდ აძლიერებენ მოქმედებებს, ამიტომ იღავით ყურადღება და აკონტროლეთ რა ხდება თქვენს ზურგს უკან. 8 მაისის შემდგომ სიტუაცია შედარებით უფრო უკეთესია. აქ უფრო მეტად შეგიძლიათ მიმართოთ ხელმძღვანელებს და გარკვეულწილად მათი მხრიდანაც კეთილგანწყობა იგრძნოთ. აქ შეიძლება გარკვეული პრობლემების უფრო ადვილად მოგვარება, პოზიტიური ცვლილებები შეიძლება აქ ფინანსური კუთხით, შემოქმედებითი კუთხით, ინტელექტუალური მუშაობის კუთხით ვალშისაცემი იყოს, მაგრამ აუცილებლად თერი კვირის განმავლობაში იყავით მაინც ყურადღებით ჯანმრთელობის მიმართ, იმიტომ რომ გახსოვდეთ ენერგოტონუსი დაბალია და ზედმეტად ნუ გადაითვირთებით და სარისკო მოქმედებებს მოერიდოთ. ისე როგორც ზედმეტ პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე ნუ ავიღებთ და არავითარ შემთხვევაში თქვენი გეგმების შესახებ არავის არაფერი არ მოუღოთ. თორე ყველაფერი უკვე წაემართება. რაც შეეხება კეჩხების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, პირველი ნახევარი რასკვლელი უფრო კონფლიქტურია, უფრო დაძაბულია თქვენთვის და აქ აუშვათ, რომ თქვენს მიმართ შეიძლება გამოითქვას პრეტენზიები, შეიძლება აღმოჩნდეთ კრიტიკის ქარცეცხლში, ეს ძალიან ემოციურ გამოვლენებს გამოიწვევს თქვენში. აქ შორის ამიტომ სამსახურებრივი კონფლიქტების, ფინანსური პრობლემების წარმოქმნის, გეგმების რადიკალურად შეცვლის ტენდენცია რადიკალურად მაღალია. ამიტომ ეცადეთ, რომ განსაკუთრებით ახლობელთა პრობლემები ძალიან ახლო არ მიიტანოთ თქვენს გულთან, თორე ამას შეიძლება ძალიან დაძაბულს სიტუაცია. იმიტომ გახსოვდეთ, რომ კოსმიური სიტუაცია ძალიან მალე შეიცვლება უკეთესობისკენ, უკვე 8 მაისიდან. თქვენ იგრძნობთ, რომ ენერგოტონუსიც უმჯობესდება, განწყობაც უმჯობესდება, სხვათა მხრიდან თქვენთან მიდახმარების გაწევის ტენდენცია მოიმატებს. ეს არის პერიოდი საინტერესო შეხვედრებისა, მნიშვნელოვანი შტაბეჭდილებებისა, შეიძლება სასიკეთო ცვლილებები წარმოიქმნას სამსახურში, მოგეცემათ საშუალება იმისა, რომ გააფართოვოთ თქვენი ურთიერთობათა წრე. აქ შეიძლება სხვა ზოგიერთმა თქვენთაგანმა დააბრუნოს ვალები. ყოველ შემთხვევაში საქმეებიც კი რომ ეს დიდხანს არ თქვათ მედიოდა ის როგორც თქვენ გსურთ, შეიძლება სწორედ ისე წარმართოთ, როგორც თქვენ ეს გინდათ. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, 8 მაისამდე ისო კონფლიქტების ტენდენცია განსაკუთრებით კოლეგებთან საკმაოდ მაღალია და ითხოვს ეს მეტ სიფრთხილეს წინ დახედულობას, მოთმინებას. აქ აუშვათ, რომ აქ სხვადასხვა სახის პარტნიორთა მხრიდან თქვენი მოთხოვების თელობა მოიმატებს. ამიტომ აკონტროლეთ ყველაფერი, ესე იგი ნუაყვებით პროვოკაციებს. კვირის მეორე ნახევარში უკვე 8 თვის შემდგომ სიტუაცია გაუმჯობესდება, აქ უფრო მეტად შეიძლება სხვადასხვა სახის სირთულეების გადალახვას, კოლეგებთან იპოვით მეტ ურთიერთგაგებას, იპოვით საინტერესო და პერსპექტიულ სამსახურს და მოდით ავუშვათ, რომ აქ ოდნავ ინიციატივაც კი უფრო მეტად ხელს შეუწყობს თქვენს პროფესიონალურ განვითარებას და მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესებასაც კი. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, აქაც პირველი ნახევარი კვირის არ ვარიცხვამდე ყოველ შემთხვევაში ითხოვს მეტ ყურადღებას. აქ არ არის გამორიცხული, შეიძლება კოლეგებთან, ხელმძღვანელებთან ცოტა სიტუაციები დაიძაბოს, მოერდეთ ყველა სახის კამათს.
მეორე ნახევარი გაცილებით უკეთესია უკვე 8 წლიდან, აქ კოსმოსი აშკარად უკვე ხელს უწყობს თქვენს წარმატებებს. პერიოდი კარგია უკვე მოგზაურობისათვის, სახლში რადიკალური სასიკეთო ცვლილებების შესატანა თქვენს დიზაინში. აქ შეიძლება მოხდეს ჰარმონიზაცია პირადი ურთიერთობებისა, შემოქმედებითი მუშაობისათვის, სამეცნიერო კვლევითი საქმიანობისათვის, სწავლისთვის, პედაგოგიური მოღვაწეობისათვის ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია. ხელს უწყობს უკვე მოლაპარაკებების წარმოებას, მსხვილ საღირლებსაც კი მოდით თქვათ ასე შეიძლება უძრავი ქონებაც კი შეიძინოთ. აქ შეიძლება ზოგიერთ თქვენთაგან ახალი სამსახური დაიწყოს. ყოველ შემთხვევაში კარიული განვითარების კუთხით და მატერიალური მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით კვირის მეორე ნახევარი აშკარად სასიკეთოა. პირველში გავაგრძელოთ და აუჩვენოთ სასწორისთვის, როგორ იქნება შემდეგი კვირა, პირველში ესე იგი 8 რიცხვის ჩათვლით პერიოდი ცოტა რთულია, კონფლიქტების ტენდენციები საკმაოდ მაღალია, ზოგიერთ შემთხვევაში თქვენ იქნებით, ასე ვთქვათ, ამ კონფლიქტების პროვოცირების ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მთავარი მოქმედი პირი. დავუშვათ ისიც, რომ ირგვლივყოფი ადამიანების მოქმედებას გამაღიზიანებელზე გავლენას მოახდენს თქვენზე. ზოგიერთ თქვენთაგან იქნება უკმაყოფილოს საკუთარი თავი და მოქმედებებით, ამიტომ მაქსიმალურად აკონტროლეთ უარყოფითი ენერგიები. და უფრო ფრთხილად დიპლომატიურად აქტიურად იმოქმედეთ პარტნიორ ურთიერთობებში, რათა ამას მერე პრობლემები არ მოყვეს. ეს 8 რიცხვის ჩათვლით, აი უკვე 8 რიცხვის შემდგომ პოზიტიური ცვლილებების დრო იწყება, როგორც სახლში, ასევე პირად ურთიერთობებში. აქ უფრო მეტი შესაძლებლობა მოგეცემა თქვენი იდეების რეალიზაციის კუთხით, უფრო მეტად იპოვით საერთო ენას ირგვლივყოფ ადამიანებთან და ამავდროულად აქ შეიძლება ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება მოხდეს, ხო შუაში შემოსავალი მიიღოთ ძველი პროექტებიდანაც კი და ესეც ფრედ მნიშვნელოვანი იქნება მოულოდნელი თქვენთვის, მაგრამ სოციალურ. მთავარი აქტუალური უბრალოდ დრო და ენერგია არ დახარჯოთ. აქ აუცილებლად უნდა იცოდეთ ზუსტი მიზანი და აი მაშინ ამ ბიზნესკენ მიმავალი გზამ შემთხვევაში მოგცემთ უკვე კარგ დივიდენდებს. რაც შეეხება მორიელის ზოდიაქოს ნიშნით დაუდევლებს, აქაც 8 რიცხვამდე პერიოდი საკმაოდ რთული, აქ ისევ მარსის და იუპიტერთან და იუპიტერის ოპოზიცია ვენერასთან, აღმოვალ კარმულ კვანძთან, სატურნთან, პლუტონთან, ეს ასპექტები ქონიან მეტ იმპულსურობას მორიელთა ცხოვრებაში. ეს ართულებს ურთიერთობებს მათ შორის პარტნიორებთან. აქ მეტად ეცადეთ რომ აკონტროლოთ საკუთარი ემოციები, არ მიიღოთ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, რათა აქ უსიამოვნების წინაშე არ აღმოჩნდეთ. აი უკვე 8 რიცხვის შემდგომ უკვე პერიოდი იწყება მეტად სასიკეთო. აქ ვარსკვლავები აშკარად თქვენს მხარეს გადმოდიან და აქ მარსი, თქვენი მმართველი პლანეტა უკვე სასიკეთო ასპექტს ქმნის პლანეტა ვენერასთან, პლანეტა ურანთან, ამიტომ ექნებათ საშუალება ახალი იდეების რეალიზაციისა. აქ უფრო კარგად გაერკვევით როგორც საკუთარ თავში, ასევე რთულ საკითხებში. რომანტიკული ურთიერთობების ან თავგადასავლის წინაშე შეიძლება აუჩნდეს ზოგიერთ თქვენთაგანი. ეს პერიოდი ხელს უწყობს მეტად პროფესიონალურ განვითარებას, კარიერულ წინსვლას, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას და სხვა სასიკეთო ცვლილებების შემოტანას თქვენ ცხოვრებაში. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, აქაც 8 რიცხვამდე ყოველ შემთხვევაში ვიყოთ ცოტა ყურადღებით. აქ იმოქმედეთ პრინციპით ჩვენჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი, ხავით ფრთხილი წინ დახედული სუსტრაფობას ადგილი არ უნდა კონდეს და აუშვათ ისიც რომ ფრთხილად ვიყოთ ყველა სახის საბუთებთან. განსაკუთრებული ყურადღება, იმიტომ რომ შეცდომების საბუთებთან მიმართება შეიძლება შემდგომ სერიოზული უსიამოვნების ფაქტორი გახდეს. 8 რიცხვის შემდგომ უკვე ტენდენციები უმჯობესდებიან. ეს ის პერიოდია, რომლის შენობისას თქვენ უკვე მოგეცემათ საშუალება თქვენი იდეების მეტად რეალიზაციისა, უცხოელებთან აქტიური კონტაქტებისა, გავლენიანი ადამიანების გაცნობისა. ეს ის პერიოდია, რომლის შენობისას მოგზაურობისთვისაც კარგი პერიოდია. ყოველ შემთხვევაში აქ ძალიან საინტერესო ახალი შთაბეჭდილებების, ახალი ნაცნობობის, ახალი პერსპექტივების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ. რაც შეეხება თხისკა ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, 8 მაისამდე პერიოდი შედარებით რთულია. ყოველ შემთხვევაში აქ გახსოვდეთ, რომ შეიძლება პერიოდულად ამ პერიოდში გარკვეულმა პრობლემებმა ეჩინონ თავი, რომელიც ხელს უშლიან ძირითადად თქვენი საქმეების შესრულებას. 8 რიცხვის შემდგომ უკვე თქვენ გზნობთ, რომ ენერგოტონუსიც უმჯობესდება, ჯანმრთელობა უფრო მდგრადია, ფსიქოემოციურადაც უფრო სტაბილური ხდებით. აქ შეიძლება ადვილად მოაგვაროთ ძველი კონფლიქტები, აქ შეიძლება ამაღლდეს თქვენი ავტორიტეტი. აქ მთავარია არ გქონდეთ განსაკუთრებული სურვილი სხვა ადამიანების მანიპულირებისა. თორე შეიძლება გახდეს მიზეზი იმისა, რომ დაკარგავთ ნდობას მათი მხრიდან თქვენდამი, რამაც შეიძლება დაძაბოს ცოტა ურთიერთობები. ამასთან ერთად მოგიხდება ზოგიერთ ისეთი პრობლემის გადაწყვეტა, რომელიც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში გრძელდება თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მთავარი ის არის, რომ ამ პრობლემის გადაწყვეტა გაგანთავისუფლებს ძალიან ბევრი შინაგანი, ფსიქოლოგიური და სხვა სახის პირთისაგან და პრობლემებისაგან. რაც შეეხება მერწყული ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს,
გამოსავალებს აქ ენერგოტონუსი თქვენი მაინც შედარებით შემცირებული, ამიტომ ზედმეტად ნუ გადაეტვირთები და სარისკო მოქმედებებს მოვერიდოთ. 8 მაისამდე ყოველ შემთხვევაში მაინც მეტი დრო გქონდეთ კონტაქტი ბუნებასთან, სასეირნო ადამიანებთან, მეტი დრო დაუთმეთ მშობლებს, შვილებთან ურთიერთობებს, ეს ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. 8 მაისის შემდგომ უკვე თქვენ იგრძნობთ, რომ ენერგია უფრო მეტად ორკესტდება, ენერგოტონუსიც უმჯობესდება. აქ ჰარმონიული ასპექტებიც ის კაბადონზე ვენერას, ურანთან და მარსთან ხელშეუწყობენ იმას, რომ თქვენ შეძლებთ უკვე სხვადასხვა სახის დაძაბული სიტუაციების მეტად გამოუჯობესებას, მე თუმეტეს თუ ეს დაკავშირებული იყო ფინანსებთან ან უძრავ ქონებასთან, აქ იპოვით საერთო ენას შორის სხვა ადამიანებთან. უფრო შემოქმედებითად მიუდგებით ნებისმიერ რთული საკითხების გადაწყვეტას და უშუალოდ რომ თქვენში მოხდება რაღაც შინაგანი ფასეულობების გარკვეული რევიზია, რაც მთლიანობაში სასიკეთოდ იმოქმედებს თქვენ შემდგომ პერსპექტივებზე და ცნობიერებაზე. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს 8 მაისამდე პერიოდი ითხოვს ცოტა მეტ ყურადღებას, იმიტომ რომ აქ ჯერ კიდევ კონფლიქტების ტენდენცია ხელმძღვანელ პირებთან არის. მოვერდეთ ყველა სახის, ასე ვთქვათ, აქ კამაც, ცუდ აზრებს. აქ ვეცადოთ რომ შვიდად გავიაროთ ეს პერიოდი. აქ ნუ გადაწყვიტავთ ფინანსურ საკითხებს, ზედმეტად თანხას ნუ დახარჯავთ ამ პერიოდში, ახალ სამსახურს ნუ დაიწყებთ, ეს ყველაფერი 8 რიცხვამდე. 8 რიცხვის შემდგომ უკვე ძალიან კარგი პერიოდი, რომელიც ხელს უწყობს თქვენი შემოქმედებითი პროექტების მეტად რეალიზაციას. და აქ ურანის, ვენერას, მარსის ჰარმონიული ასპექტი ხელს შეუწყობს არასტანდარტული გამოსავლის პოვნას რთულ სიტუაციებშიც კი, რაც დიდი ხნის განმავლობაში გიშლიდათ ხელს ცხოვრებაში. ამასთან ერთად მოდით დავუშვათ, რომ ეს პერიოდი ხელს უწყობს უფრო მეტად შემოქმედებითი ნიჭის და უნარის გამოვლენას თქვენში და შემოქმედებითი მუშაობისთვის კარგია. გაუმჯობესებს იგი პირადულ ურთიერთობებს, ხელს შეუწყობს მოგზაურობას, უცხოელებთან აქტიურ კონტაქტებს და სხვა სასიკეთო ცვლილებებს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში. ეს 12-ვე ზოდიაქოს ნიშანია მათი პროგნოზის შემდეგ კვირისათვის. ახლა მოდით ნახოთ თითოეული დღე მცირეოდენი შტრიხებით. პირველში ხვალინდელი დღე 6 რიცხვი, 6 მაისი. კარგია იგი სწავლისთვის, საქმიან ქაღალდებთან მუშაობისათვის, ამავდროულად სიფრთხილე გმართებთ უცხოეთში მოგზაურობისას. და 6 და 7 მაისს, ორშაბათს და სამშაბათს სამყარო არჩევანის წინაშე დაგვაყენებს სიკეთესა და ბოროტებას შორის. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი აზრები და მოქმედებები. აქ ნუ განმარტოვდებით და ზედმეტად ნუ გადაეხლებით. მოერდეთ ალკოჰოლსასმელებს და ასევე ქირურგიული ოპერაციების ჩატარებას ნუ განსაკუთრებული აუცილებლობის გარდა. გახსოვდეთ, რომ ხვალტოზე მაღალია სისხლის შედედებისა და ტრომბის წარმოქმნის ტენდენცია. არა აუცილებლობა, მაგრამ ტენდენცია. ხვალ ჩვენ გვაქვს გეომაგნიტური დღე, გეომაგნიტური ციტის დღეა, რომელიც მეტ პრობლემას უქმნის ადამიანის გულსეზაროვან სისტემას, ნერვულ სისტემას, შეიძლება გახდეს თავისუფლების მიზეზი, არასასურველი თავის კბილების და უგონებობისა, ნერვოსთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული მოვლენების, ამიტომ შესაბამისად მეტად დავისვენოთ ეს დღეებში, გამოვიყენოთ წამლების პროფილაქტიკა არტერიულ ნერვოსთან დაკავშირებით, რათა გვერდიაუროთ ამ ნეგატიურ ტენდენციებს ხვალინდელი დღისა და ღამის საათებით თხოვნ ყურადღებას, იმიტომ რომ ღამის პირველი საათიდან დილის 8 საათამდე ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი, იცით ეს ის პერიოდია, რომელიც ხელს უწყობს ზედმეტად მოდუნებას ადამიანებში ყურადღებისა და ყურადღების მოდუნება შეიძლება დასრულდეს ტრამვებით და ავარიებით, რაც ამ პერიოდში ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას ძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან. რაც შეეხება 7 მაისს, ეს უკვე სამშაბათი დღეა, აქ ინტელექტის და კომუნიკაციის მმართველი პლანეტა მერკური სწორედ 7 მაისს გადაინაცვლებს კუროს ზოდიაქოში, სადაც იგი გასტანს 21 მაისამდე. და ამ პერიოდის განმავლობაში ეს მოვლენა გამახვილებს ადამიანებში ისეთ აზროვნების, ასეთ მოქმედებას დამახასიათებელს კუროსთვის, როგორც არის პრინციპი მუშაობისა 7-ჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი, სიფრთხილეს და წინდახედულობას. აქ გააღვივებს ეს ტენდენცია ერთგულებას, ორგანიზებულობას, შეუპოვრობას, აზროვნებისას, მოთმინებას, მეტ პრაგმატულ აზროვნებას, კონსერვატიულობისა და ტრადიციებისადმი მიდრეკილებას, ხელოვნებისა და სილამაზისადმი განსაკუთრებით ლტოლვას, მატერიალური კეთილდღეობისადმი განსაკუთრებულ მიდრეკილებას და ასევე ყაერათიანობის გამოვლენად. და ამავდროულად მაქსიმალურად გავუფრთხილდეთ 7-ში სამშაბათს ფულს და ძვირფასეულობას. 8 რიცხვი 4 შაბათი დღე, აქ ჩვენ გვაქვს გეომაგნიტური დღე ისევ, ამიტომ მეტი ყურადღება საჭირო, წამლის პროფილაქტიკა, სუფთა ჰაერი, ეს ყველაფერი აუცილებელია და მეტად დავისვენოთ, თუ არტერიულ წნევასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა შეგვაწუხა და მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი ითხოვს ყურადღებას ღამის 4 საათიდან დღის 13 საათამდე და 7 წუთამდე იჩენს თავს. ამ დროს ყურადღების მოდუნება შეიძლება ტრამვების და ავარიების ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი გახდეს, ამიტომ ვეცადოთ, რომ ამ ხრივ ამ პერიოდში განსაკუთრებული ყურადღება
გამოავლინა მძღოლებმა და ქვეითად მოსიარულეებმა. 8-ში 4 შაბათს მოსაუდნელი უამრავი და მოულოდნელი შეხვედრების წინაშე აღმოჩნდა. ნებისმიერი ახალი ზაცნობობა ამავდროულად შესაძლებელია შემდგომ საკმაოდ ცუდათაც დასრულდეს, ამ მხრივ იყო ცოტა ყურადღებით და ფრთხილად. 9 მაისი ეს არის ხუთშაბათი დღე, აქ ხალხის მასაში ყოფნისას გავფრთხილდით ფულს და ძვირფასეულობას, მოერიდეთ თმის შეჭრას და შეღებოს, ასევე სახლის მშენებლობის დაწყებას. რაც შეეხება უკვე პარასკევს, პარასკევი დღე უკავშირდება 10 მაისს. აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი, რომლის ველობისას დილის 6 საათიდან 17 საათამდე 15 წუთამდე ზედმეტად დუმდება ყურადღება ადამიანებს, შეიძლება გახდეს მიზეზი არასასწრაფო ამ დროს ტრავმებისა და ავარიებისა და საკაცეთოს განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან. გახსოვდეთ პარასკევს, რომ ყოველ სიტყვას თავისი შედეგები მოაქვს. მოერდეთ ბილს სიტყვაობას. რაც შეეხება 11 რიცხვს, შაბათს, ეს არის გეომაგნიტური დღე, რომელიც ისევ პრობლემებს უქმნის ადამიანის გულსეზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას და ესეთივე გეომაგნიტური იქნება 12 მაისიც, ანუ შაბათი კვირა გეომაგნიტურია. ამიტომ მეტად, ასე ვთქვათ, მიაქციეთ ყურადღება არტერიულ წნევას, თუ საჭირო იქნება მიიღეთ, ვთქვათ, წამლები, წამლის პროფილაქტიკა, მეტად დაესვენეთ თქვენ ურთიერთობა ბუნებასთან, ხელოვნებასთან, სასიამოვნო ადამიანებთან, რათა ამით უფრო ადვილად ავუაროთ გვერდი ამ ნეგატიურ მოვლენებს შაბათისა და კვირისა. და შაბათს სასკეთო დღეა დიზაინის შესაძლებლად, მაგალითად იურიდიული საქმეებისათვის, ხელმძღვანელებთან კონტაქტებისათვის, ხოლო კვირას 12-ში აქ მიაქციეთ ყურადღება ასევე მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს 16 საათიდან 24 წუთიდან 20 საათამდე 23 წუთამდე იგი ზედმეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანებს, ამ პერიოდში შეიძლება ისევ გახდეს მიზეზი არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა და საკითხის განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან. თუმცა კვირა დღე კარგია ექსპერიმენტებისა და ახალი წამოწყებებისათვის, ხალხური კულტურულ გასართობი ღონისძიებებისათვის, კოსმეტიკური პროცედურებისათვის, კი ბატონო. ეს ზოგადი მოვლენები, ესე იგი შემდეგ კვირისა თუ რა ტენდენციები იქნება ამასთან დაკავშირებული, ახლა მოდით დავუშვათ აქვე, რომ ვინც არის დაკავშირებული ფინანსებთან დაუშვათ და ბიზნეს საქმიანობასთან, აი მათ საყურადღებო მინდა აღნიშნო, რომ პერიოდი, რომელიც უკავშირდება ზონას, რომელიც იწყებს სამოქმედებას 6 მაისიდან 11 მაისის ჩათვლით, აქ მაინც დანაკარგების ტენდენცია მაღალია. ამიტომ აქ ელოდებით მაინდა-მაინც სხვათა მხრიდან გავლენის სფეროს გაძლიერებას, ამ ფინანსურ ხარდაჭერას, ეს ნაკლებად მოსაუდნელია. 12 მაისი კი კარგია განსაკუთრებით უცხოელ პარტნიორებთან ბიზნეს ფინანსური ურთიერთობებისათვის, ან პედაგოგიური, კულტურული, საგამომცემლო ურთიერთობების კუთხით. აქ შეიძლება იმ სხვა გავლენიანმა პირებმა სწორედ ფინანსური ხარდაჭერა 12 მაისის დღის დღიდან დაიწყონ და აი 12-დან 16 მაისის ჩათვლით აი ამ ტენდენციებისთვის, ასე ოფიციალური სტატუსებთან ურთიერთობისათვის, ან იურიდიულ ორგანოებთან კონტაქტისათვის მეტად სასკეთო პერიოდია. რაც შეეხება მოგზაურობას, მოდით დავუშვათ, რომ 6-10 მაისის პერიოდი კარგია საერთო ჯამში მოგზაურობისათვის, ხოლო 11-12 კიდევ უკეთესია, იმიტომ რომ აქ ნებისმიერი, ოღონდ აქ შაბათ-კვირას ყველა დეტალი უნდა იყოს თქვენი სამოგზაურო მარშრუტისა თქვენს წინაშე გასაგები. აი ეს არის მნიშვნელოვანი აქ მოთხოვნა. რაც შეეხება სასწავლო პარტნიორ ურთიერთობებს პერიოდი 6-დან 11 მაისის ჩათვლით ვიყოთ ყურადღებით, იმიტომ რომ ცოტა კონფლიქტების ტენდენცია აქ მაღალია და რაღაც წვრილმა შელაპარაკებამ შეიძლება სერიოზული კონფლიქტის შექმნას. 12 რიცხვი ძალიან კარგია რომანტიკული მათ შორის ურთიერთობებისთვის, თავგადასავლებისთვის, მოგზაურობებისათვის, ყველა სახის ამდაგვარი კონტაქტებისათვის. ეხლა სხვა მოვლენები, ვისაც აქვს განზრახული მაგალითად მურნალობის დაწყება, მათთვის ყველაზე კარგი პერიოდი ჩვენ გვაქვს 9 მაისი, არ ვარგა 12 მაისის დღე და არჩენ დღეები ნეიტრალურია. მოგზაურობის დასაწყებად კარგია 10 მაისი განსაკუთრებით, არ ვარგა 6 მაისის და 12 მაისის დღეები და არჩენ დღეები ნეიტრალურია. სამსახურის შესაძლებლად ყველაზე კარგია 9 და 11 მაისის დღეები, არ ვარგა 7 და 12 მაისის დღეები. ხელშეკრულებების, უბრალოდ მოლაპარაკებებისათვის და ხელშეკრულებების დასადებად კარგია 7, 9, 10 მაისის დღეები და არ ვარგა 12 მაისი და არჩენ დღეები საშუალოა. ქორწინებისთვის ყველაზე კარგია 10 მაისი და არაისასვლელი 6 და 12 მაისის დღეები. ბინის ყიდვა გაყიდვისათვის ახალ ბინაში გადასასვლელად ყველაზე კარგია 8 და 10 მაისის დღეები და არ ვარგა 12 მაისი. შენებლობის დასაწყებად სარემონტო სამუშაოებისთვის ყველაზე კარგია 8 მაისის დღე და არ ვარგა 12 მაისი.
მაისი და არჩევნები დღეები აქაც საშუალოა. მსხვილი საღირლებისთვის ყველაზე კარგია ამ შემთხვევაში 10 მაისი, არ ვარ 12 მაისის დღე და სასამართლო პროცესების დასაწყებად ყველაზე კარგია 6, 7, 11 მაისის დღეები და არ ვარ 12 მაისი. დანარჩენი დღეები აქაც ნეიტრალურია. ახლა რაც შეეხება უკვე ესეთ მოვლენას, როგორიც არის თქვენთვის უკვე მნიშვნელოვანი საფინანსო მოდი თქვათ ასე რიტუალები თქვენცით ან მოქმედებები, ეს რიტუალებია და მოქმედებებია, რომელთა მსვლელობისას თქვენ შეგიძლიათ რაღაც მოგლეთ თქვათ ასე მოიზიდოთ ფინანსური ეგრეგორი, გამოჭობესოთ ფინანსური მდგომარეობა, ან მოხდეს მისი განზრდვა და გარკვეული ფინანსური დანაკარგიც კი. და რა მოვლენები უწყობენ ამას ხელს. ხვალ 6 მაისს მაგათად კარგია საათის შეძენა. ნებისმიერი ქველმოქმედება ის მოიზიდავს ფინანსურ ეგრეგორს თქვენდამი, მაგრამ სხვის ფულს თუ გადათვლით, თორე ეს მერე უკვე განიზიდავს თქვენს ფულს თქვენი ჯიბიდან. 7 მაისი სამშაბათი კარგია ფულის გადათვლა, კარგია საფულის შეძენა, სარკის შეძენა, ეს მოიზიდავს შემდგომ ახალ ფინანსებს თქვენდამი. 8 მაისი აქ კარგია ისევ საათების შესაძენა და ნებისმიერი ქველმოქმედებისათვის, მაგრამ აქ არ არის ასველი ვალუტის ყიდვა გაყიდვა. 9 მაისს კარგია ნებისმიერი, თქვათ მათ შორის ფინანსური ქველმოქმედება, მაგრამ არ ვარგა ფულის ვალში გაცემა ან აღება, ეს შემდგომ თქვენს ფინანსურ ეგრეგორს აფუჭებს. 10 მაისი კარგია ვალების დაბრუნება, მაგრამ არ არის ასველი კაპიტალ დაბანდება და ფულის გადათვლა. 11 მაისი შაბათი დღე აქ არ ვარგა ვალის დაბრუნება და საათის შეძენა. 12 მაისი კვირა დღე კარგია ფულის გადათვლა, სარკის ან დაუშვათ საფულის შეძენა, სავალუტო ოპერაციების ჩატარება. მაგრამ სხვის საფულეში ნურს კი ჩაიხედავთ, თორე ეს მერე უკვე თქვენს ფინანსებს განიზიდავს და მეტ ფინანსურ პრობლემებს შეგიქმნით. რაც შეეხება ახლა ანგელოზის საათს, თქვენ ციტესის დროა, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ მიმართოთ თქვენს ფარველ ანგელოზს და მიიღოთ მისგან დახმარება. და ამ პერიოდის განმავლობაში უნდა მოხდეს ეს მიმართვა, ან კიდევ უკეთესია ეს ის დროა, რომელიც ხელსაყრელს ასვევ ამ პერიოდში რამე კეთილი საქმის გაკეთებას. აი თუ ამ პერიოდში თქვენ რაღაც კარგ საქმეს შეასრულებთ, აქაც მიიღებთ დახმარებას ფარველ ანგელოზისგან და ამას იგრძნობთ კიდეც. ანუ ესეთი პერიოდები ჩვენ გვაქვს ხვალ 6 მაისს ორშაბათს 13 საათიდან 40 წუთიდან 14 საათამდე 22 წუთამდე. 7 მაისს სამშაბათს 13 საათიდან 27 წუთიდან 14 საათამდე 20 წუთამდე. 8 მაისს 13 საათიდან 34 წუთიდან 14 საათამდე და 18 წუთამდე. 9 მაისს ხუთშაბათს 13 საათიდან 31 წუთიდან 14 საათამდე 16 წუთამდე. 10 მაისს პარასკევს 13 საათიდან 28 წუთიდან 14 საათამდე 13 წუთამდე. 11 მაისს შაბათს 13 საათიდან 25 წუთიდან 14 საათამდე 11 წუთამდე და შემდეგ კვირა დღეს 12 მაისს 13 საათიდან 22 წუთიდან 14 საათამდე და 8 წუთამდე. ეს ანგელოზის საათის პერიოდია. აქ მოდით კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ აქ ესე იგი ჩვენ გვაქვს იცით თქვენ გამოსულია მთელი კოჰორტა ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ, რომელიც ყოველთვიურ ასტროპროგნოზს გაწვდით თქვენ და ნებისმიერ ჯიხურში შეგიძლიათ იგი შეეძინოთ. ამის გარდა ჩვენი საახალწლო ნობათები ჟურნალი ჰოროსკოპი, სადაც თქვენ შეგნით აღმოაჩენთ უზარმაზარ ინფორმაციას. აქ არის უამრავი კალენდრები, მათ შორის დიდი და პატარა ასტროლოგიური კალენდრები ჯიბის და 12 ზოდიაქოს ნიშნის პლუს მინუს დღეებით, ასევე ახალმთვარეობის, სავსემთვარეობის მნიშვნელობები და განმარტებებით. ამის გარდა ჩვენ აქ რასაკვირველია გვაქვს ინფორმაცია ასევე საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზის და დედამიწის გეომანტიის შესახებ შესაბამისი გრაფიკები. თქვენ ხედავთ აქ კარგად ჩანს დედამიწის გეომანტია, როდის იძაბება, როდის ხდება დადებითი და რას ნიშნავს ეს და რომელ თვეში რა ტენდენციები ამასთან მოსალოდნელი. აქვე გვაქვს ჩვენ თვარის ასე ვთქვათ შესახებ ინფორმაცია და რეკომენდაციები და ეს წიგნი, რომელიც უკვე ყველასთვის კარგად ცნობილია, შენი ჰოროსკოპი, სადაც არის შავი და თეთრი მთვარის შესახებ ცნებები და აქ შეგიძლიათ ცხრილების მიხედვით დაიანგარიშოთ თქვენს პირად ჰოროსკოპში თქვენი დაავადების მომენტში სად იმყოფებოდა შავი მთვარე, სად იმყოფებოდა თეთრი მთვარე და აქედან გამომდინარე რას გვიქადიან ისინი და რას ითხოვენ თითოეულ თქვენთაგანისაგან და ამის გარდა ეს არის წლის ჰოროსკოპი ფაქტობრივად. ახლა აი დარეკა ერთ-ერთმა პიროვნებამ და მეუბნება რომ ვაკეთებ თუ არა სოლარის, ანუ წლის ჰოროსკოპს. მინდა გითხრათ რომ აი ეს ნებისმიერ სოლარიზზე უკეთესია. ჩემი პრაქტიკიდან გეუბნებით სოლარის მეტი რა გამეკეთებია დაახლოებით 8 წელი ვაკეთებდი სოლარებს. და მე ერთგვარ დღეს მივხვდი რომ აი ესეთი სახით მე მოგაწვდით აქ ინფორმაციას, ყოველ თქვენ გაქვთ ინფორმაცია
იმის შესახებ თუ როგორ იქნება თითოეული თვე. სამ ნაწილად გაყოფილი, თავისი პლუს-მინუსებით, ტენდენციებით, ეს არის არანაკლებად ნებისმიერი სოლარიზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ინფორმაცია. იმიტომ როცა მე ვხვდი, რომ აქ არანაკლებია ინფორმაცია, ვიდრე ჩვეულებრივი სოლარის კეთება, რომ გაცილებით რომ მე დროს წაიღებს და რეალურად მეტ ინფორმაციას არ გვაძლევს. ამიტომ ამის მერე გადავწყვეტი, ეს არის თორედ თქვენი სოლარი, ანუ წლის ჰოროსკოპი, სადაც არის უნიკალური ინფორმაცია. ხა ყველა ამას ჯერ ვერ ხვდება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ უცხოეთში მცხოვრები ქართველებმა ყველაზე კარგად გაუგეს ამას მუღამი და ყველაზე დიდი რაოდენობით მათ გაიტანეს ეს, იმიტომ რომ მთელი წლის პირადი მათი ფაქტობრივად სოლარული, ასე ვთქვათ, წლის პროგნოზები აქ არის. ამიტომ ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ შეეძინოთ, რა სკვირველია როგორც ბიბლიოთეკის მაღაზიებში, სადაც სამწუხაროდ ყოველთვის არ ჩანს ეს დახლებზე, ასევე ჯიხურებში, მარჯანიშვილის მეტროს შესასვლელში, პრესის და ლატარიის ჯიხურებში, მაგრამ ყველაზე უკეთესი იქნება თუ დარეკავთ ამ ნომერზე, რომელსაც მე ახლა მოგახსენებთ, აქ შეგვიძლიათ შეკვეთა და პირდაპირ სახლში მოტანით მიიღებთ ამ ინფორმაციას, რომელიც გინდათ. აქ არის მათ წიგნებიც, ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების შესახებ შეგიძლიათ ეს ყოველივე შეუკვეთოთ და მიიღოთ სახლში. ტელეფონის ნომერი შემდეგია: 597 15 99 77 597 15 99 77. ანუ აქ ფაქტობრივად ამ ტელეფონით თქვენ შეგიძლიათ შეეხმიანოთ და მიიღებთ უკვე სახლში მიტანით ამ უზარმაზარ ინფორმაციას, რომელიც აქედან მეტად გინდათ, ამის გარდა ჰოროსკოპი პლუს რევიუ არა, ეს თავისუფლად იყიდება მთელ რესპუბლიკაში და ამიტომ აქ ეს შეგიძლიათ მხოლოდ ჯიხურებში შეიძინოთ. ეს დანარჩენი ინფორმაცია უკვე ამ ტელეფონის და მიხედვით. და ეხლა მოდით აღვნიშნოთ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რომელიც ეხლა ხან საინტერესო ის მოვლენა, რომ პიროვნება, რომელიც შორის ყოღმანობდა, იყო მამა, რომელსაც ჰქონდა საკითხი დაყენებული დაუშვათ გაუშვას თუ არა შვილი უცხოეთში, რომელსაც უნდა უცხოეთში წასვლა. და მიზეზი ამის, როგორც აღმოჩნდა შემდგომ უკვე პირადი ჰოროსკოპების გაკეთების პროცესშიც კი აღმოჩნდა, რომ თორმე აღმოჩნდა დედა, რომელიც ცოტა უფრო მკაცრზე გავლენას ახდენდა ამ ბავშვზე და ამ ბავშვს უნდა და პრინციპში მისი ჩარჩოებიდან უფრო გასვლა, ვიდრე რეალურად იქ დაუშვათ უცხოეთში სწავლა. მაგრამ ოღონდ აი ეს მომენტი ჰქონდა წინა პლანზე და ამისთვის მას ჰქონდა ეს სურვილი, რომ უცხოეთში სწავლა, ვისწავლი და შემდგომ. როცა პირადი ჰოროსკოპი შედგა, აღმოჩნდა საინტერესო რამ, რომ უცხოეთი მისთვის არის 50-50-ზე წარმატების მომტანი ფაქტორი. ანუ არის იქ, მაგრამ სირთულეებიც არის. ამიტომ უცხოეთი მისთვის ჯობდა 25 წლის მერე და სიამოვნებლის ეს ახლა არის ჯერ 17 წლის. და ამიტომ აქედან გამომდინარე, ესე პირდაპირ რჩევა იყო ესეთი, რომ ჯერ სამშობლოში სწავლა განვითარება, მეტი კონცენტრაცია მამის მხრიდან, რომელსაც ურთიერთობა უფრო ჰარმონიულია, დედასაც გავაგებინოთ, რომ ცოტა ეს მარწუხები ოდნა უნდა მოუშვას, რომ აი ბავშვის ყოფა არ იყოს მეტად რთული და უცხოეთი უკვე 25 წლიდან კი ბატონო დაუსახეთ, აი რომელი ქვეყნებია კარგი და ასე შემდგომ და თავისთავად მინდა გითხრათ, რომ ახლა გავიდა ახლა ამის შემდეგ რამდენიმე თვე ამ საუბრის შემდგომ და ახლა უკვე აშკარად ხედავ ძალიან კარგ შედეგებს. ბავშვი დამშვიდდა, დაწყნა და დედა უკვე სხვანაირად იქცევთ, რომ მთელმა ოჯახმა მოისმინა ეს ინფორმაცია, უკვე იციან რა შეასაქმე და უფრო მეტიც აი ნელ-ნელა ახლა უკვე აქ დაიწყებს ახლა სწავლას, განვითარებას და შემდგომ უკვე მაგისტრატურისთვის უკვე წავა უცხოეთში და უკვე ზუსტად იციან სად წავა და ასე შემდგომ დაუსახეთ კიდეც ეს ადგილები და ძალიან ბედნიერი გახდა ოჯახი აი რამდენიმე თვეში იმ დაძაბულობის შემდგომ. ამიტომ რისი თქვა მინდა, რომ აი პირადი რუქა ასტროლოგიური ჰოროსკოპი ძალიან ხშირად გვაძლევს საშუალებას ვიპოვოთ გამოსავალი ამა თუ იმ სიტუაციიდან. მართლა კიდევ ვიმეორებ, სხვა რანგის კატეგორიის ხალხი მოდის ჩემთან, ან ისმენს ამ პირად ჰოროსკოპს, ზოგიერთი უბრალოდ ცნობის მოყვარეობას ეკმაყოფილებს და არაფერს არ ცვლის საკუთარ თავში და სკოლა მის ცხოვრებაზე არ შეიცვლება, ზოგიერთი პირიქით. ძალიან გონიერია მომტავროთ იჭერს ძირითად ინფორმაციას და დასთავარი იწყებს ამის ირგვლივ მუშაობას, აი როგორც ამ ოჯახმა გააკეთა. აი აქ უკვე ჩვენ აშკარად კარგი შედეგები გვაქვს. ამიტომ ახლა რადგან ჩვენი საერთო დრო უკვე ფაქტობრივად სრულდება და ჩვენ დღეს მინდოდა გამეგრძელება ინფორმაცია კრიზისული პერიოდების შესახებ ადამიანის ცხოვრებაში, ჩვენ დავიწყეთ წინააღმდეგ გადაცემის დროს, მაგრამ სამწუხაროდ ახლა დრო არ მრჩება ამისი, ამიტომ მე მხოლოდ მოგაწვდით, ესე იგი ჩვენს საკონტაქტო ტელეფონის ნომერს, ესე იგი ვისაც აქ განზრახული უკვე პირადი ჰოროსკოპის შედგენა და მნიშვნელოვანი კორექციის შეტანა საკუთარ ბედიღბალში, საკუთარ მოქმედებებით, მათ შორის და ცნობიერებაზე დაყრდნობით, აი მათთვის მინდა აღვნიშნოთ ტელეფონის ნომერი 599 91 52 38. ვიმეორებ 599 91 52 38.
აქ უკვე შეგიძლიათ შეგვეხმიანოთ ამ ტელეფონის ნომერზე, გავაკეთოთ თქვენი პირადი ჰოროსკოპი, დავსახოთ თქვენი გზები, მიზნები და ისკენ მიმოვალე, ასე ვთქვათ, შესაძლებლობებიც. იქნებით ამ მხრივ უფრო მეტად წარმოტებული და მე იმედი მაქვს, რომ შემდეგი კვირა იქნება თქვენთვის კარგი. აღნიშნოთ, რომ ხვალ-დილით თქვენ შეძლებთ ამ გადაცემის გამეორებას ტელეკომპანია კავკასიის ეთერში დილით 11 საათზე, ასევე ხვალ-დილის იმედის დილაში, სწორედ ასევე მიხეილავთ მე, რასკვლავია გაზეთი ასავალ-დასავალი ჟურნალი თბილისელები მოგაზრდით ინფორმაციის ჩემს მიერ მოწოდებულს ხვალინდელ ნომრებში და ასევე ტრადიციულად რადიო ფორტუნა ხვალ-დილით 3-ჯერ დაახლოებით 10 წუთი რო აკლია 9 საათს 11 ამ პერიოდებში გაზრდით ინფორმაციას ჩემს მიერ გახმოვანებულს ამ დღის ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ. ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ან შეარაღებული. მე გისურვებთ ბედნიერ კვირას, გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, მომავალ შეხვედრამდე.